მე ვარ გვანცა ჭაბუკიანი, ლეჩხუმიდან, ცხოვრობ სოფელ დეხვირში. თქვენ დღეს იმყოფებით ჩვენს ოჯახში და ჩვენ საფუტკრე მეურნეობასაც გაგაცნობთ. ფუტკრის სიყვარული ბაბუმჩაგვინერგა პატარაობიდან, რაც თავი გვახსოვს, ასე ალბათ 5-6 წლის ასაკიდან სულ საფუტკრეში მუშაობდით მასთან ერთად და ყოველთვის გსურდა, რომ ეს მცირე პატარა ჩვენი მეურნეობა გაგვეზარდა, განგვევითარებინა, სტანდარტებზე მოგვერგო და ოჯახის ტრადიცია ბიზნესად გადაგვექცია და დავიწყეთ ნელ-ნელა ეს საქმიანობა. ევროკავშირისა და ფერმერთა ასოციაციის დახმარება ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, იქედან გამომდინარე, რომ დამოუკიდებლად ვერ შევძლებდით ესეთი დიდი ნაბიჯის გადადგმას. მათი დახმარებით ძალიან დიდი ნაბიჯი გადავდგით წინ, უფრო წინ წავედით, განვითარდით, ფუტკრის ყუთები რაც შევიძინეთ, გვეხმარება, რომ გავზარდოს ჩვენი მეურნეობა და სამომავლოდ უკვე თვითონ ექსპორტზე გასვლაზეც კი ვიფიქროთ. ჩვენი თაფლი გამორჩეული არის იმით, რომ თვითონ გარემო ძალიან საცუთა გარემოში ვაწარმოებთ, სადაც პესტიციდები არ გამოიყენება და თვითონ თაფლოვანი მცენარეებით ძალიან გამორჩეული არის ლეჩხუმი და ეს გვაძლევს იმას, რომ განსაკუთრებული და განსხვავებული გემოვნური თვისებებით გამოირჩევა ჩვენი პროდუქცია. უვნებელი პროდუქტი პირველ რიგში თვითონ წარმოებლისთვის და ფერმერისთვის არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირველი მომხმარებელი თავად არის იმ პროდუქციის, რასაც აწარმოებს, რომ შემდეგ თამამად გაიტანო ეს თვითონ როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე საერთაშორისო ბაზარზე. გეოგავის სტანდარტი დაგვეხმარა, რომ ჩვენი პროდუქტი უფრო უვნებელი გავხდარიყო, ჩვენ ძალიან ბევრი რამ ვისწავლეთ თვითონ დანერგვის პროცესში და ეს დაგვეხმარება, რომ უვნებელი პროდუქტი მივაწოდოთ პირველ რიგში ჩვენსთან და შემდეგ მომხმარებელს. გადავწყვიტეთ, როცა თაფლის წარმოება დავიწყეთ, რომ განსხვავებულად მიგვეწოდებინა მომხმარებლისთვის ჩვენი პროდუქცია. რადგან ბავშვობიდან ვქარგავ, თან დედაც ქარგავს, ამიტომ დავიწყეთ, რომ თვითონ თაფლის სქილები სასაჩუქრე შეფუთვები დაგვემზადებინა და ხელით მოვქარგეთ და გვაქვს ასეთი სასაჩუქრე შეფუთვა და ასევე სანთლის სქილები გვაქვს, სადაც თაფლი გვაქვს მოთავსებული და თაფლის მირთმევის შემდეგ ეს სქილები გამოიყენება სასმისად და ეს ჩვენი ეკომეგობრული მიდგომა არის. პატარაობიდანვე მქონდა სიყვარული ჩემი სოფლის კუთხის და ძალიან მწყდებოდა გული, რაც ახალგაზრდები სწავლობდნენ, ან რჩებოდნენ ქალაქში, ან უცხოეთში მიდიოდნენ სამუშაოდ და ყოველთვის მქონდა მე და ჩემს ძმას გულში ჩადებული, რომ როცა დავასრულებდით სწავლას, ჩვენს ცოდნას და გამოცდილებას გამოვიყენებდით ჩვენს კუთხეში და ვიზრუნებდით მის განვითარებაზე.